Მოგახსენებთ, ჩვენ ყველაზე მეტი პრობლემები გვაქვს დედაქალაქში, თბილისში, რეგიონებში შედარებით უკეთეს ვითარება. Ჩვენ ამ თვეში, უბრალოდ ნოემბრის ბოლოს, 28 ნოემბერს თუ არ ვცდები, ქუთაისში შევასახლეთ 65 ოჯახი თანამედროვე სტანდარტებზე გარემონტებულ ბინაში, სადაც მათ დახვდათ სამზარეულოს მოწყობილობა, კურა, დიახ, კურა, ხელსაბანი, ნიჟარა, წყალი, ყველაფერი. დევნილთაგან თქვენ კითხეთ მე და ჩვენ თავაზობთ ბაზის მიხედვით არის პირველადი აუცილებლობები გადაუდებელი ორი ქალბატონი დიღომში ერთ-ერთ შეჭრილი იყო ფიქსირდებოდა ასე ერთი მათ შორის 84 წლის ქალბატონი ნათელა მეორე ასევე შავებში ჩაცმული იმასაც ნათელა ქვია ოჯახის წევრი ყავდა გარდაცვლილი შევთავაზოთ ქუთაისი თუ ამ ისაღი დასახლდნენ წავიყვანეთ და შევასახლეთ ქუთაისში. ვალ დილით ჩემი მოადგილე ბატონი მამუკა ცოტნიაშვილი მიემგზავრება ბათუმში და თავისი მანქანით მიყავს სამი ადამიანი, ერთი ახალგაზრდა ქუთაისის გალიდან ფეხდაზიანებული მაწვილი მოვიდა. შევთავაზეთ სამი ერთოთახიანი ბინა გამოგვიჩნდა ბათუმში და თბილისიდან სამი ოჯახი ხვალ შესახლდება ბათუმში. დიახ, პერსპექტივაში ხო, წყალტუბოში გამზადებულია? არის წყალტუბოში. დიახ, ჯერ არ არის, კი. არემონტებს აკეთებენ. მალე, ძალიან მალე შესახლდებიან იქ დევნილები. 35 სახლი ახლა კომუნიკაციებზე 190,000 ლარი ჩვენი ფული გადაურიცხეთ წყალტუბოს მუნიციპალიტეტს იმისათვის, რომ 25 სოციალური ბინა, სახლი დამთავრებულია, ჭირდება კომუნიკაციები და გზა. ეს ფული ჩავიდა წყალტუბოს მუნიციპალიტეტში, მან ვალდებულება უნდა შეასრულოს, ალბათ ამ წელსში ვეღარ მოესწრება, მაგრამ იანვრის თვეში ეს 25 ოჯახი მიიღებს ასევე ბინას. მშენებლობებს რაც შეეხება სამომავლოდ, ფოთში 5 კორპუსის მშენებლობა იწყება, ზუგდიდში დაწყებულია 7 კორპუსის მშენებლობა, ტყიბულში მიმდინარეობს, სამტრედიაში მიმდინარეობს, რუსთავში გვაქვს ჩვენ სარეაბილიტაციო ფართები. დედოფლის წყაროში მთავრდება. დიახ. თბილისში მუშაობთ ეკონომიკის სამინისტროს. ეკონომიკის სამინისტროს უჭირს ეს ობიექტები აქვს საპრივატიზაციო ნუსხაში. თორემ გადმოცემის შემთხვევაში და ალბათ რაღაც ობიექტებს მაინც დაგვითმოს და გადმოგვცემს, ჩვენ მოახდენთ მათ რეაბილიტაციას, მომავალ წლის ბიუჯეტი ამის საშუალებას გვაძლევს, რომ თამამად ნებისმიერ კუთხეში საქართველოს ტერიტორიაზე ნებისმიერი დატოვებული კარკასული დაზიანებული შენობა აღვადგინოთ და მოახდინოთ. გაქვთ ხო ახლა რესურსები? გვაქვს ამის რესურსები. მოდი მაშინ არ დავმალოთ მაღლობებს და მე როგორც გავიგე ბატონი ბიზინა დაგფრიდათ კიდე გაგიზდებათ ბიუჯეტიო. დიახ, ბატონმა ბიზინა გვითხრა, მთავარია ჩვენ ამ საქმეს გავართვათ თავი, მიუდგეთ ასე ვთქვათ ძალიან მონდომებით და ვიმუშაოთ და ჩვენ ფულის პრობლემა არ უნდა გვექნას. თან უნდა იყოს ახლა ჩვენში დარჩეს. წლის პირველი ნახევრიდან ბატონი ბიზინა მუშაობს სერიოზულად ბიზნესმენებთან, არამარტო ქართველებთან, არამედ საქართველოს გარეთ ყოფ ბიზნესმენებთან, თანდათან იქნება ნდობა ახალი ხელისუფლებისადმი, რომ საკუთრების უფლება აქ არის დაცული და გარანტირებული, რომ არის თავისუფალი ბიზნეს გარემო და კონკურენცია, რომ არ იქნება მონოპოლიები, შესაბამისად ის ადამიანები, რომლებიც წინა ხელისუფლების პერიოდშიდაც ჰქონდათ ცდელობა, არაერთი ფაქტი იყო, როდესაც ქართველი წასული სხვა ქვეყანაში და უკვე გამილიონერებული, ასე ვთქვათ, ცდილობდა აქ ჩამოსვლას და ფულის ჩამოტანას და დაბანდებას, მაგრამ კაი რაღაც რო გააკეთა, წაართვეს და გაიქცა. მერე ვიღა მობრუნდებოდა აქეთ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ისინი წამოვლენ მომავალი წლის მაისი-ივნისიდან, უკვე საგრძნობი იქნება ეკონომიკის წინსვლა, ეკონომიკის აღორძინება. უფრო მეც გეტყვით ადგილზე და საერთოდ წინა მთავრობის ხტომაზე, ბატონმა ბიზნამ იკითხა, ფინანსთა მინისტრს კითხა, ვთქვათ, რამდენი შემოდის მოგების გადასახადი ბიუჯეტში. უკვე მიმდინარე წელში 900 მილიონზე მეტია შემოსული. ანუ მილიარდამდე მივა. ეს იმას ნიშნავს, რომ მოგება
companie, exact, 6 miliardamde. S-a cartelus. Oda, da, i-ți cene, luat, finiși, da, i-ți cene, unda, i marta, met, pene, vie, voi, mașina, zgipa, hova, tra, unda, ai clot, tarobis, tomaru, tren, meti, tan, hebim, efa, șveși, da, ce schide, ca ai mișa, ara, hova, sa ce probabil, da, sau marita, rica, și ești, ar fi, da, vedi ce era, rebaze, polis, da, da, tu, mersi, spune, rebaze, ce e grebota. Iz rezervia, tanda, sa ministru, reavul, adevărat, ne tu kitkhat rezerv ik sheileba ra ikidanat chamoisras igive spa saministro evidanas qvelaze didi ari chemi azrit ai quradgeba tken unda dagetvot 200000ze meti katsikhat realura dasabinavede no ma prvi prioriteti tkeni saministro unda gaqtes voitkhovet meti da miigat apirebs shenemlobas ai ra ari ts des tsaulebi atre to gya kho tsaule Tabul de bine am făcut, dar ne-am gândit să ne malet sau le acolo. Asta bine, ne-am mere. Meria asta ce va ca una să vezi, ca o revs. E că bai, meria asta se cupe și real să ai didi bine ce ne vorbi. Să ai micro raionul zgau și roga, că tot da, moi picro da, proiectul da, ca și îndes. Subuki s-a făcut, sam s-a tulia nebis, ot s-a tulia nebis și ai zleba. Voi trăi, da, finanțe, da, e că bai, da, e scot. Ki batono. Gvaqs es qolaperi gegmashi, chven shepirdit, esegi am sferoshi artsebuli sakhmelnitsko strategia, ratsakamde iqo, ithvalisinebda kholot kompakturi chasakhlebis devnilebis temis saketris gadaqvetas. Da akedan me tsina tken tansumurobis drosats tvki rom 30000-amde ojakhma tavisi es problema moigvara. Da momaval 2 tselshi kide 3000 ojakhistvis qolaperi gatserilia es rogori ikneba. Magra aket dakcha 45000 Kerzo sectoris. Kesha, ce namaz gozi? Mi trebuie ormuzat tot cum te atas. Moi mata. Ara, ormuzat cum te. Ormuzat cum te. Chuan statistici tesia. Am didi cipri. Da, chuan guindaro es problemat otcelizaci. Moguardes, cadat, cadat. Amas, cei de chuan garda asetucat practiculi samușaosa paralelat. Teoriul samu șepsat specevit, șepmenit gupi sa ca unde vlut sulebeptan, dacă și revit, aris samet falcule o sapcio, ușau criteriul meu zida comisia zero. Indenat cam cirvale da obiectul ric, o zganat ileva, cu atamatul ima ojac se binis micut nevis, cadat scot ilevis, mirea barom, aranari, eciui, vinmes, ardarces. Am asta paralelat, mușaoba, Davidske, Tasevi, Aiem, Kerzo sectoris, Demnilta, Sakit Hebis, Kadat Skotaze, Teoriul mușaoba, Seikna Samușao Džgupi, metodologia, unda ce mușaude, Simi Sapisro, registrații, Stam, Satskolebele, Adgil, Etmen, Sarem, Tueva, Eshalt, unda Mognahot, Sadarian, Binarian, da, am ganul period, ci ras, aci ruebebit, sarmu epnat. Mets am categoria svecutului. Nici problema. Arma, ați registrat bolii arăcăși, scolul tvilici, arian scobit. Da, se șemde că da. Nu, e givec, o lazer neti problema, acas tvilici, bilvelicși. Da, ne vaxe ne sahnat după strategia. Romelic, gulis, camoric, haudat tvilici, ahal și neblogă. E strategia, și ei suleva, tvilici, ahal și neblogă. Zina, tanahma, amaze. Ehla, ger, me tau și eu, ca vese, me adami sau se sa kikiro, ma zlec tu ara, ami suplevas. Magra, mislim, idromi dan, ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პროექტი მე არ მინდა მოვლენებს გავასწრო, მეტ ფაქტადა თუ ეს პროექტი გამოვიდა რეალური ერთდროულად დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში, გარდა იმისა, რაც მე ვთქვი და აქ არის სერიოზული ევროკავშირის დაფინანსება, სერიოზული დაფინანსება USAID-ის, ანუ არა, არა, ეს არის გაწერილია მომავალი წლის ჩვენ მარტო ინფრასტრუქტურის სამინისტროს 90 მილიონამდე უდევს ჩვენი ჩვენთვის თანხები მშენებლობის. დიახ, დიახ. მაგრამ ეს სულ საერთაშორისო დახმარება არის. Რა მნიშვნელობა აქვს? Თავარია მივა ადრესატი. კი, კი, ეს
Ne mogăsesc. KfW, Kutaisi, rătz gău, uiketa, es. Aris Danis, განვითარების აგენტო, Norvegis, განვითარების აგენტო, Kairos, Tolvita, umaglesc comisariat. Es, ani cu ala, cien, cu echmare, bă, mi-am atat intensivul, șehodre, bimax, tresas, conda, șehodra, da, isini, pirdebian, da, isini, zan, interesit, ismene, nima, s-o, mebe, ubnebi. Tkven, tamicunet, ozdahuti milion, da, ozdahuti milion, maga. Isrob, ca ormag, da, demnita biugeti, mașini, rodesați, umetesoba, uchebe, șeumci, da, biugeti, esiko, da, mochi de buleba. Da, garda, mi s-a mergit, mogah se ne trob, ari knebau, tkvana, zana, premier, ma, zlisme, ole, nahavidan, imaze probleme, biro, tkven, garda, dimușer, tkvati, krapina se vis, problema, roikres. Da, es, aris, asetkvati, kamotseva, sa je tașoris organizacije, bisa. Რომლებიც ასე უდგებიან საკის თუ თქვენ ხარჯავთ მაშინ ჩვენც მეც დაგიხარჯებთ კიდე მეც დახარჯავთ ესე იგი ახლა შევაჯამოთ რა და ეს დავით მათა მაინტერესებს ნუ 50 მილიონი ბიუჯეტიდან გამოყოფილი 80 ინფრასტრუქტურიდან ხო მოდის ეს ზენი 140 მილიონი 200-ამდე თქვენ ცოტა დაგჭირდა ახლა მაშინ ეხლა კაპიტალ დაბადებების თვალსაზრისით თუ შევხედავთ ვთქვათ იგივე აჭარაში გითხარით ჩვენ შეპირება გვაქვს იქაური ხელმძღვანელობისაგან რამდენიმე ათეულზე მეტი ასე ვთქვათ სარეაბილიტაციო ობიექტის გადმოცემის. დიახ, ეს არის შენობა ნაგებობები, რომელსაც ფუნდამენტი აქვს, კედლები აქვს და კარგასულად შენობა აქვს. რუსთავში გვაქვს ასეთები, მოგახსენეთ რომ ეკონომიკასთან მუშაობთ. ეს ყველაფერი კაპიტალ დაბანდებების თვალსაზრისით 200 მილიონამდე უკვე არის. რა ქვია, ესე იგი რეალურად თქვენ პირდებით რომ 4 წელიწადში ყველა იქნება დაკმაყოფილებული. ეს ძალიან როგორც სიტყვიან ესეთი ამბიციური და სახიფათო განცხადება არის ჩემი მხრიდან, მაგრამ ძანდაბა ჩემი თავი თუ რაღაცა ჩვენ უნდა გადავდეთ. გადავდეთ. მახარებს რომ რაღაცა კონკრეტიკა ისმის რა. მე ვერ ვიტყოდი რომ მოვედი ამ თანამდებობაზე მენდენ დამავალეს არის ესეთი დამოკიდებულება და მე ვერ ვიტყოდი რომ კიდე 19 წელი დაგჭირდება და მე ეს ასე მინდა. მე ასე უნდა ამ ახალ მთავრობას. მე ამისთვის ყველაფერს ჩავდებ. თუ ღმერთის წყალობით შევძლებთ ძალიან კარგი იქნება. Da, am da, kitha, da, vodiști, da, ai mai sveti, cum tehnicul este, ai treaba, ai mai sveti, sova. Ai am reabilitație, aș trebui, tot totul e bicar, tot am șeina, bugă, vodiști. Ii, rogor, ar, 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 თავთელობის პრობლემა არ აღარ გამოცდილება უნდა კონდეს შეიძლება ვისაც ეხერხება და შეუძლია რა თქმა უნდა ამ სარეაბილიტაციო სამუშაოებზე ისინი ჩართულები იქნებიან პირველ რიგში. ჩვენ შეგე ხელს უწყობთ რომ დასახდნენ ეს ადამიანები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ გვიჭირს, როდესაც მოდის მაგალითად შესანიშნავი ქალბატონი გუშინთი ჩემთან შეხვედრაზე, ექიმი მოსკოვიდან ჩამოსული პროფესიით თხოვა დამასახა ძალიან მინდა, მაგრამ ახლა საჯარო სექტორში და ასეთი პროფესიებით დასახმება ცოტა უფრო ძნელია. სამწუხაროდ ჯერ არ გაშლილა, არ მომატებულა სამუშაო ადგილები კერძო სექტორში და ბიზნესში. ეს საგრძნობი უნდა გახდეს მომავალი წლის სადღაც მე-5-6 თვეში. და შესაბამისად აქ შესაძლებელი იქნება. რაც ახლა საჯარო სექტორს და სახელმწიფო ორგანიზაციებს აქ ეს ოპტიმიზაცია გარდაუვალია თქვენ მითხარით. ხელფასების შესახებ ჩვენთან მცირე ხელფასებია და ბევრი ხალხი მუშაობს. ჯობია ცოტა მუშაობდეს და მეტი ხელფასი ქონდეს. იგივე ეფექტი იქნება, მაგრამ ჯერ კიდევ სახელმწიფო სექტორი რჩება დასაქმების ერთ-ერთ ძირითად. ეთახმები დეგა ჩვენ ტრაგედია და 500 ლარი ქონდეს და დასაქმებული ერქვას ისევე დღეისათვის ეს გამოდის უფრო უგეთესი, ვიდრე 1500 ლარი ქონდეს და სამის მაგივრად ერთი კაცი მუშაობდეს. რა უყო თან? და არ შემიძლია რა კითხოთ, აი მე კიდე თქო გეუბნებათ რა დეფორმირებულად იქნა თქვენი ინფორმაცია გავრცელებული რომ ერთი კვირის ვადასვაზრევ და მე რეალურად დარწმუნებული ვარ რომ თქვენი პოლიციით არ შეواردები და წემატყებები არ იქნება. აი ამ დარწმუნების პერკეტებს თელი კვირის მანძილზე მოახვათ ამ ხალხთან აი განმარტებით საქმეობა და კონკრეტულ პაღებას რა ქვია შეპირება? მე ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ამას შევძლებ, მაგრამ თუ ვერ შევძლებ სამართლიანობა მოითხოვს რომ სახელმწიფოს აქვს მექანიზმები და სახელმწიფო ზოგადად იძულების მექანიზმია. მე ეს რა თქმა უნდა არ იქნება ის არავითარ შემთხვევაში, რაც უნახავს ქართულ საზოგადოებას, როცა სიცივეში, წივილ-კივილით ადამიანებს გარეთ ყიდენ, მაგრამ
civilizabili formebi, arsebobs izvlebisa, ეს არის სპეციალური ოპერაციული პროცედურები. Რომელსაც მონიტორინგს გაუწევს სახალხო დამცველის აპარატი, მან ახალმა სახალხო დამცველმა ამაზე თანხმობა განაცხადა. საერთაშორისო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენ რა თქმა უნდა იქვიქნებით, მაგრამ ეს მაინც იქნება იძულება და მე ძალიან არ მინდა რომ ეს მოხდეს, მაგრამ თუ ვერ შევძელი ამ ადამიანებს დარწმუნება, 12 ოჯახთან დამჭა ეს თემა მოსაგვარებელი. თუ ვერ შევძელი, ალბათ ეს ხომა მერე იქნება, მაგრამ მე იმედს ვიტოვე. Ყველაფერი ისმინოთ. ახლა SMS-ი მოვიდა და შემეძლია არ კითხოთ უკვე მეოთხე მეხუთე დღეა მოდის სოფელ გამარჯვებიდან ისე რომ გაზიარება გვაქვსო. ეგება არის ეს ხვალ ეგება როგორმე თქვენ თვითონ დამიკავშირდეთ ახლა ჩემი ტელეფონი ყველა მიცით და მე შეხვდით ერთხელ მახსოვს საიქართული ოცნების პრიტიკი იყო რუსთავში და გავარკვიოთ რა რატომ არ გაქვს გაზი სოფელ გამარჯვება თქვენ ბრძანებთ ორი თვე არა გვაქვს გაზი. ზაფხულშიც არ ჰქონდათ მე ვიცი გაზი და რა ხდება? დიდი დასახლება ძალიან დიდი ან საკრებულოს თან გაარკვიეთ სიტუაციან გამგებელთან მე ხდება გული უკვე მერამდენე დღეა მოდის და ან რომელიმე ჩინოვნიკმა პასუხი გაეცი სოფელ გამარჯვებას ეს აი ეს გაურკვევლობა ყველაზე ცუდი არის. არ ვიცი მე აი და თქვენ გთხოვთ სოფელ გამარჯვების მესურებს ეგება თქვენ მაინც ამეცნათ რა ავტო არ გაქვთ გაზი. დავალებული დაგჩებით თუ შემატყობილიო და მე ვკითხებით საღამომდე ხოლმე ამის ეთერამდე არ გაგირკვეთ პასუხს ხელისუფლებისგან. დასანანია რომ ესეთი რაღაცა ხდება, არ ვიცი ხო დიდი სოფელია და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილია თქვენი სოფელი და უნდა იყოს კეთილ მოწყობილები ჩემის აზრით. არ ვიცი დავითო მე ტრადიცია მაქვს რომ რამდენიმე წუთი და რამდენიმე ზარი მაინც შემოუშვა მაყურებლებისა და თუ თქვენ წინააღმდეგი არ იქნებით მაყურებლებს მოვიყვანთ და თუ კი რაიმე შეკითხვა აქვთ იმით ვიტყოდეთ რომ მოგვე პასუხს მისცე გასცემ და ეგება ჩაგვითხოთ მაყურებლები ბატონ მინისტრამ გაქვს საშუალება ყველა დევნილს რომ კითხვა დაუსვა თუ არის ზარი ეგება შემოგვიშვათ დია ხედაში ხართ გამარჯობა. რა კითხვა მინდოდა როდამესვა დევნილი ვარ გაგრიდან. ისმენთ. ჩვენ აი 4 შვილიანი დევნილები, რომლებიც ერთ ოთახში ცხოვრობთ. ახლა არ ვიჭრებით ყველაფერს გაგებით ვეკიდებით. და აი ესეთ ხალხს კონკრეტული აი რაღაცნაირი გეგმა რო შემოგთავაზოთ რამე. თბილისში ცხოვრობთ სასტუმროში. აი რა მოსები ოჩახები ბევრი არ არის და აი რაღაცნაირი გეგმასავით რომ შემუშავდეს და რომ შეგვატყობინოთ რაღაცნაირად რომ გაგვაცნოთ. კარგი დიდი მადლობა. ე ბატონო გასაგები ესეც პრობლემა არის, ანუ ვისაც აქვს ფართები აფათოებას ითხოვ. ხო, უკვე ოჯახები იზრდებიან, ფართოვდებიან და მათი მოთხოვნაც ასევე ლეგიტიმურია და სწორია, თუმცა ამ ეტაპზე გაფართოების პრობლემის მოგვარება ჩვენთვის პირველი ვერ არის. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს დაბინავების თემა გადასაწყვეტი და გაფართოებაც რა თქმა უნდა გადაწყდეს ეს საკითხის და იმ ფარგლებში რაზეც მე ვისაუბრეთ, უკვე ჩვენ ამას შევძლებთ, გამოთავისუფლდება, შეიქმნება იმის საშუალება, რომ ვთქვათ ოჯახი, რომელიც გამრავდა, ის გავაფართოვოთ. თუმცა ერთი ნიუანსი არის ასეთი საკანონმდებლო, რომ თუ კი და კერძო საკუთრებაში მიიღო ოჯახმა ფართობი და მერე გამრავდა, სახელმწიფოს მის მიმართ აღარ არის კვალდებულება და საშინელი SMS მოვიდა რომ ბატონ დავითო 6 შვილის დედა თია ნადარეიშვილი ყოფილა ეგეთ და რა პრობლემა არის ამასთან და ფას რატო არ აღწევდენო. არ ვიცი, აი მე საქმის კურსში ვარ, ეს ქალბატონი დიახ ფეისბუქით დაგვიკავშირდა, მე ეს არ მიხსენებია. ჩვენ ფეისბუქის მეშვეობითაც ყველა ასე ვთქვათ მომართვას. არა, ყველა კითხვაზე ვაძლევთ პასუხს. რაც კი შემოდის ყველაზე. ამ ქალბატონს ჩვენ სენაკში შემთავაზეთ, საცხოვრებელი სახლი. როგორც მე ჩემთან თანამშრომლებმა მითხრეს, ის წავიდა, მოინახულა ეს სახლი და აღოფილია და
Albat, cadava, x am scos de unde, cava registrată, ce e? Ei, proba, bine, fobeli, mechi treba, mem trosul, trentrot, trot, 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 Damit sunt obiect, civilizat, bogat, gaier, pe soluția, tot am imatat, sa ministru. Mă duc, chide și eu, mă pare, David, mă pare, pe ghismend, iar pe terșul tat. Ghismend. Gama și vad fata nebo. Batonu David, ce-i diti imedigor, talian diti imedigor, vinci când ti-a dat ghismend, imdens gakev, imdens gakev, sunt gori, agar hofnis, halosol meda. Ești și echipa Hamak Tventan, ne va lăsa să fie dancă tot calitan de unii. Arasul de salmicadrui a dus habil și eu și de vitali, vigați și se vor uplede vitame, uplede de la la cel mai grav. Uplede de la vigale, ci din etitelia, chit, coro, zalian, dar chit, gadah, și sașuale, bața, rana, cu când contam, ci de business, și dacă ce se va mai zisaloni, ești și stangriez. Arsa, dar a trebui argamat și nieda, chirasat, vegar, vechi. Ra mai interesat. Samsahurșie, vegar, tu ari cavi, naționali, samsahurșie, s-a visat, gamul discul, e costat, nu era pe el. Era mai interesat. Situație, ne tu, ai movit hore, tu ce s-a zlevelia, ca să zic așa, situație, tu vini, ce zic așa, ca copile, ca garpe, vadam de. Așa e, va pula de dahmare, va raga, tu unde schira o ai pula de compensație, tu unde schira o ți, tu s-a dat ce vide. Și aici, la un caz, și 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 la un caz, Domnul Samușau, da, carcan, ragațan, ragațan, la camuna clisei, una ta. Camuna clisei, icneba, anu, șesalul icneba, esogeahi, criteriul meu, sau grom din meda, sula dobisa, că e jamtelovic, gomare, oba, patru, șase, șemde, aset, camuna clisei, da, ușor, da, uelas, rom, hlabiniski, da, uelas, rom, șesalul icneba, Că te-am văzut, ce am văzut, că individualul ăsta. Că am văzut, că e la devenirii ojahis. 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 Că e la Zalem, Beurida, Beurica, Tilida, Wangaro, Gazra, Hulubis, inițiative, Vidagui, Pixire, Biai. Haha, se sunt criticuri, zvas, tam copii, Adamia, Nebis. Haha, sa pondiro, antkrenicot, inițiatori, ansazoga, doi, Brio, Bama, Mara, Santoro, Maroi. Persul, da, da, e hmaro, zvas. Haha, sa sunt vaimo, pondiri, troșei, cunosc. Mergla armivit, pise, idee, visicari, ghetuit. Armivit, da. Da, da, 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 da. Psihologul meu este doctor, da, am ravi, sami se eu nașram și autori, udidesc, am să hulebis, calvatoni, ai mire baze, ge sau grevodit, meda, etat, grevodit, Adamian Eps, da, s-a scris satui, si sulam, eticuira, uricuira, arat, da, e scoman mușoba, man și amcinea, am Adamian Eps, psihica și tal, ulebi, nu, da, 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 Pondi. Tchovot, Piton Mușaus, Amele, Etobulivat, Ceva Gereot, Vin Ceileva, Businessmen, Ebiak, Mauciot, da, am pont, zicem, absolut, da, mă uchi de veli. Uchi, da, ca, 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 da,
ერთ იდეას გთავაზობ კარნინოთ უგიყურებთ ახლა დავითი აქ ფაქტურად ჩავთვალოთ რომ არაფერს შუაშია მე მართა მომივიდა სპონტანურად ეს იდეა მე პირადად აი მყავს ნაცნობი რომელიც აპირებს გადაუხადოს ვინმეს 50-60 ლარი რომ მისი სახლი დაცულ იქნას აი სახლში შეუშვებო იქად გადაუხდი ხელფასსაო არიან აი თბილისის მიდამოებში აგარაკები არის აი ამ ფონდმა ეგება ესეთი აი ინფორმაციის ბაზა შექმნას რომ ვის სურს რომ მის აგარაკზე ან მის დაკეტილ სახლში კაცი იყოს და ხანძარი არ გაჩნდეს და რაღაცა და იქეთ დაუთხოს მინა კაკეთეს თუ კი ეკამოდინოს ეს იდეა ძალიან ბევრი მეაკითხავს ძალიან ბევრი შესთავაზებს აი ახლა ამას ახლა თანამშრომელი მივიღე ახალი აი გამიკვირდა ვიღაცა მიდიოდა იტალიაში 2 წლით ამბის ფაქტიურად აჩუქა ბინა მიმიხედვა ხანძარი არ გაუჩნდეს და ცხოვრობს იქ თავის ცოლშვილთან ერთად აი საკოეს ფონდი ეგება აი ამის საინფორმაციო ბაზას მოაგროვებდეს და 1000 ოჯახიც რომ დაუშვათ აი ესე თქვენი დახმარების გარეშე რომ დაბინავდეს ეს საქმეა არის ასეთი მოსაზრება ასევე რომ ვთქვათ ესეთი $10,000-იანი დახმარების საკითხი იყო ვთქვათ სასტუმრო აფხაზეთში ვინ ცხოვრობდა მათ $10,000 მისცეს ეხლა $10,000 არაფერი არ კეთდება მაგრამ $15,000 არის გონივრული თანხა ვთქვათ რაც ჩვენ შეგვიძლია ერთ ოჯახზე დავხარჯოთ და თვითონ დევილებს აქვს მოსაზრება რომ ვინმე შეიძლება სახლი ჩადოს და დანარჩენი თვითონ შეასრულოს ვთქვათ იმის მიხედვით რა ზომის რა ფართის სახლი უნდა მთავარია მიმდინარეობდეს ეს პროცესი და იყოს $7,000-ად უკვე აი 4-5-ნახევრიანი ბინები იყიდება და კარგი იდეა არის შემოგავით ბავშვა იდეებიც ჯერ ძალიან ცოტა დრო ქონა ისე გასულდა ყოველ შემთხვევაში მთავარია აი 400 ოჯახს რაღაცნაირად ვილად და მოწმინებით დაელაპარაკო და გამეხადება თუ 13 წლის იანვრიდან უფრო მეტი ენერგიით და უფრო მეტი დაფინანსებით შეეწევით ამ ხალხს. ჩვენი მოქალაქეები არიან და ისინი 20 წელი მათ ატყოლებდა ყველა მთავრობა და ძალიან გამეხარდება თუ სერიოზულად მოეკიდებით და კიდევ ერთხელ გეუბნებით. ძალიან დიდი სხვაში მოყვა მოახდინა ჩემზე გუშინდება იმ კადრებმა. მე ესეთი გულია და ესეთი აი კარგი საუბარი ქვეყნის საჭიროებისა და არ მომისმენია ოსტრის მაზზე. წარმატებებს გისურვებ და გულწრფელად გეუბნებით. მიხარია რომ მშვიდობიანად გასრულდება ეს შეჭრის და ამდენი ობიექტი და ხალხის გაყვანა. ძალიან კარგი იქნება თუ ყველაფერი მშვიდობიანად გასრულდება. დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. მადლობა ხალხო რომ გისმენით, დაგველოდეთ საინფორმაციო კოლაჟს შემდგომ ცხელხაში განიხილება თემა ხელისუფლების შეცვლის შემდეგ სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენები. შორსაცავალ დეტალებს ზედ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე გვეყოლება სტუნა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუბოშვილი. მადლობთ, კარგად ზრუნავდეთ ნახვამდის.